ტემპერატურით ან რაღაც ეგეთი და შეიძლება აი მოგინდეს რომ საიღო და ისროლ და მიდის უახლოვდება ხა. ხო მივახლოვდა. რაცა მოვისრო არა. მე იმას როდესაც ხედავდი ლანციის სენსორი რეს 4 ლარი და რაღაც თეთრები, ნატურა 10 თეთრი. Სალამი მეგობრებო, როგორ ახართ? მოგესალმებით ჩემ 101 გამომწერს და დაახლოებით 200 ადამიანს კიდე ვინც წინა ვიდეო ნახეთ და ძალიან დიდი მადლობა მაგისთვის. ვინც დაალაიქეთ კიდე უფრო დიდი მადლობა. და მოკლედ ესე იგი დღევანდელი ვიდეო როგორც გითხარით იქნება შემსწავლელი ვიდეო ასე რომ ვთქვათ. სადაც გასწავლით როგორ გააკეთოთ აი მაგალითად სადარბაზოებთან რომ შლაგბაუნი არის და მანქანა რომ მიდის და რო იწევა. აი ეგ მაგალითად ზოგი კონკრეტული ვერსია პულზე იწევა, ზოგი ხილაკზე, მაგრამ დღეს გავაკეთებ ჩვენ ისეთზე რომ მანქანის მიახლოებაზე აიწევა. ოღონ ამ შემთხვევაში იმდენად დახვეწილს დღეს ვერ გავაკეთებთ ამ ვიდეოში, რომ ზუსტად ამოიცნოს რომელი არის ამ დაუშვათ სადარბაზოს მაცხოვრებელი და იმას გაიღოს და სხვაზე არა. ნებისმიერი მანქანის მიახლოებაზე რომ გაიღოს, ეგეც გავაკეთებთ. მაგისთვის მოკლედ რაც დაგჭირდება იქნება Arduino Uno, ეს ultrasonic სენსორი, დისტანციის სენსორი, რომელიც ჩვენთვის ნაცნობი არის, აი ეს სენსორი. ასევე დაგჭირდება servo, დაგჭირდება ერთი ნატურა, რამდენიმე კაბელი და ეს servos დასამაგრებელი, რომელზეც მე უკვე აქ რო წრედს გავამზადებ, თქვენ შეგიძლიათ ეს წრედი დააკოპიროთ, კოდსაც აღწერაში დავტოვებ და შეგიძლიათ იგივე გააკეთოთ თქვენ და დავუშვათ ჩვეულებრივი კარდონის რაღაც დაამაგროთ ან ჯოხი და სახში გაერთოთ რა პულტიანი მანქანა თუ ყავთ. ეს გააკეთეთ სადმე შესასრულად, თანამედ თუ გაქვთ მოწყობილი ფარეხი ან რაღაც მსგავსი თქვენი პულტიანი მანქანებისთვის და მოკლედ შეგიძლიათ მაგ შეიყვანოთ. ახლა სანამ გავაგრძელებ, დღეს არის მოკლედ ზუმერის დაბადების დღე და აქედან ვულოცავ ზუმერს 16 წლის დაბადების დღეს. და ხო, ზუმერი არის ჩემი არხის მეგობარი და ამ არხის აღორძინებას ასე ვთქვათ და კარგი ხარისხის ვიდეოები რო იყოს, მაგას ზუმერი უწყობს ხოლმე ძალიან დიდი მადლობა მაგისთვის ზუმერს. მოდი გადავიდეთ ძირითად ნაწილზე, რაც დავჭირდება და მოკლედ გარდა იმისა, რომ წრეც ავაწყობთ, მაგის გარდა ჩვენ დავჭირდება კოდი და მაგ კოდის ჩასატვირთად აი ეს კაბელი იქნება საჭირო. ესე იგი, კოდი თუ დავუშვათ ჯერ C++-ზე არიცით და დიდი ალბათობით არიცით თუ კი დამწყები ხართ და ბლოკური კოდირება იცით, შეგვიძლია ბლოკური კოდირებითაც გავაკეთოთ. თუ არა და შეგიძლიათ ანუ გახსნათ ChatGPT, Gemini, Copilot, ბევრი სხვადასხვანაირი GitHub-ი, რავი, ძალიან ბევრი AI არის, რომელსაც შეუძლია ასეთი მარტივი კოდების დაწერა და არ არის რაღაც 600 ხაზიანი და 700 ხაზიანი კოდი, რაღაც 50 ხაზში წესით ჩაეტევა ამის კოდი, იმიტომ რომ საკმაოდ მარტივი კოდი აქვს. მოკლედ ამ დისტანციის სენსორის მუშაობის პრინციპი, ასე რომ ვთქვათ, ვიცით. servos მუშაობის პრინციპიც ვიცით. ნუ LED-ი ჩვეულებრივი ნატურა არის, რაც გვაქვს, მოკლედ. ეგ ჩვეულებრივი ნატურა არის და ნუ კაბელები, რასაც რავი, ეგეც კაბელების, ჩვეულებრივი კაბელების ნამდვილების დიდების მინი ვერსია არის. ხო. კაი, სანამ გავაგრძელებ ორი წუთი, ცოტა ენერგიას მოვიკრებ. და მაგარ ამბავს გეტყვით, რომ ჯოი რო ადრე მარტო თბილისში იყიდებოდა, ახლა შეგიძლიათ დავუშვათ ვინც ქუთაისში ცხოვრობთ, ქუთაისში იყიდოთ ევროპროდუქტში ფემილიში და აი ახლა ნახეთ 3 წამში ზუსტად ჩაერთვება ვიდეო სად შეგიძლიათ ჯოი რო იყიდოთ ქუთაისში. 3, 2, 1 აი ზუსტად ამ ადგილებში შეგიძლიათ შეიძინოთ ჯერ. მოდი გადავიდეთ აწყობის ნაწილში, ასე რომ ვთქვათ. მოკლედ ამ კაბელებს როგორც ხედავთ, აი აქ ასეთი წვეტიანი თავი. და Arduino-ს აქ ჩაღრმავებები, რამდენად კარგად ხედავთ, არ ვიცი, მაგრამ ხო. ესე იგი, ამ ჩაღრმავებებში ვამაგრებთ
მაგრამ ხო როგორ ვამაგრებთ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აქ რაც აწერია ერთ აწერია VCC trig echo GND მოკლედ ეგენ რა არის VCC რაც არის ჩვეულებრივ 5 ვოლტი trig და echo არის ტრიგერი და echo ანუ მე როგორც გითხარით და ანუ როგორც აგიხსენით რომ ერთიდან უშვებს echo-ს და მეორედან იღებს და ამას გებულობს მანძილს და დროს და ამ შემდეგ მაგრამ ანუ სიგნალის პინები არის ტრიგერი და echo და GND არის ground-ი ანუ იგივე 0 რა ასე ვთქვათ აქ Arduino-ზე გვაქვს ეგ პინები აი აქ არის GND აქ არის 5 ვოლტი იგივე VCC-საც ვერთებთ და ამ პინებში შეგვიძლია ჩავაერთოთ ტრიგერი და echo მოდი ახლა მე მაგათ ჩავაერთებ და გავაგრძელოთ ვიდეო ας შეგვიძლია ჩავაერთოთ ეს შეგვიძლია აქ ჩავაერთოთ და შეგვიძლია აქ ჩავაერთოთ ჩამგრებ აი ახლა ეს დაგვჭირდება ჩვენ შეგვიძლია მაგალითად კოდი ისეთი ავტორსოთ რომ დისტანცია პირდაპირ კომპიუტერის ეკრანზე გამოვიტანოთ serial monitor-ს API software-ში მაგრამ აქამდე შეგვიძლია პირდაპირ დავუშვათ LED-ზე კონკრეტული დისტანცია მივუთითოთ და იმ დისტანციაზე აინთოს და იმ დისტანციას თუ კი მოშორდება ჩაქრეს ეგეთ რაღაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ მოკლედ ესა ამ ვიდეოს მიზანი რა მოკლედ რაც არის ეგ არის რომ ეგ მინდა მოგაწოდოთ რომ რაღაც სასწაულის არც ტვინიკოსი არ უნდა იყო არც რაღაც ალბერტ აინშტაინის ნათესავი და არც მილიონერი რომ რობოტიკით დაკავდა და გააკეთა რაღაც პროექტები იმიტომ რომ რაღაც სასწაული ძვირი არ ანუ რაღაცეები ძვირი ჩდება კი ბევრი ნაწილი მაგრამ რაღაც ანუ იაფადად შეიძლება მოკლედ გამოხვიდე აი მაგალითად ახლა აქ რას წავაწყობ ეს ვარ ისე რომ ეს შეიძლება იყიდოს შუბარნახევრად მაგალითად Edison Store-ში რომელიც ჩემი არხის მეგობარი არის და ძალიან დიდი მადლობა მაგისთვის Edison Store-ს ეს კონკრეტული Arduino ღირს 27 ლარნახევარი მაგრამ შეგიძლიათ 16 ლარად და თეთრებადაც იყიდოთ და ანუ ის Arduino არ არის ერთჯერად რაღაც ერთ პროექტზე გამოიყენო და გადააგდო შეგიძლია ბევრ პროექტზე სხვადასხვანაირად გამოიყენო აი ეს დისტი კაბელები საკმაოდ ბევრი კაბელი მოგივათ 3 ლარად და რაღაც 20 თეთრად და ეს კოდის კაბელი კიდე კოდის შესაყვანი კაბელი როგორც მახსოვს ლარნახევარი ხო ასე რომ აქ ჩვენ რასაც გავაკეთებთ სახალისო იქნება მე მაგას შეგიძლიათ კარდონები დაამაგროთ ეს თლიანად კარდონები დამაგრებული აიღოთ და სადმე ხო როგორც წახან მითხარით ფარეხით გვაქვს მოწყობილი იქ დაამაგროთ და კარგად გაერთობით რა მოკლედ ასე რომ რაღაც სასწაული ძვირი და რთული და ეს არ არის ანუ იოლია უბრალოდ უნდა მოგეწონოს რა ეს საქმე ანუ თუ არ მოგეწონა ხო ზიზღით და ძალზე დატანებით რობოტიკას კი არა ანუ ვერაფერს ვერ გააკეთებ რა კარგად. კაი, ახლა რაც შეეხება კოდს Tinkercad-ს დავსერჩოთ. Tinkercad-ს რო დავსერჩოთ, Scouts იმას ამოგიგებს ბრაუზერში, Google-შიც Scouts. აქ ვაჭერთ. და მე ამოგიგებთ ფანჯარა, სადაც უნდა შეხვიდეთ, sign-ups უნდა დააჭეროთ და personal accounts მიცავთ და Google-ს მივუთითებთ ანავიებს. მოკლედ, ესე იგი, აქ home-ში რო ვართ, გადავდივართ მარჯვენა create და შვანას ვირჩევთ, რომელიც არის წრედი ვიდეოში. ნუ Tinkercad შეგიძლიათ 3D დიზაინს გააკეთოთ და 3D მოდელირებაც ნუ ასე ვთქვათ, აქედან დაიწყოთ შესწავლა. ესე იგი ეს აღარ მეგობრებო, გაითვალისწინეთ აქ რეზისტორში, რეზისტორს რო გადმოიტანთ. აქ დააჭირეთ ასე და ეს არის კილოომი და შეცვალეთ ომზე და ეს ერთი დააყენეთ 220. და ეს დავყენეთ აქ. ეს არის მაგრამ breadboard-ს შეუძლია პინების გადამრავლება. ანუ აქ რომ მე აი აქ რო დავუშვათ მინუს ჩავს და აკვირდით აი აქ რო რაღაც ჩავსვა მთელ ხაზში ერთი და იგივე ეს გავადავუშვათ მინუსი ან პლუსი ან ერთი და იგივე სიგნალი.
ასე რა ხო რამდენიმე პლუს და მინუსი რო გჭირდება მაგას ვიყენებთ, რადგან აქ ნახეთ მხოლოდ 1.5 ვოლტია, 2 გრაუნდი, უბრალოდ 3 გრაუნდი და ხო ეს არის რა მოკლედ ანუ ბევრ რაღაცას ვერ მიუერთებთ რეალურად, ხო ანუ აქ კი შემიძლია ამაში რამდენიმე კაბელი ჩაუშვა, მაგრამ რეალურად ეგ ხო არ შეგვიძლია და მაგიტო ვიყენებთ breadboards. ხო, ავაწყოთ მოკლედ ექსტრედი online Tinkercad-ში. სიმულაცია გავაკეთეთ. ეს არის რა მოკლედ ეს შეერთებული Arduino უნდა. ყველაფერი სადარი ახშებულია დავტესტოთ. მაგალითად ეს ხო არის მანქანა. ეს დაუშვათ არის აქ სადღაც ასე, დაუშვათ აირში არის გამოგიდებული. და მანქანა მიდის უახლოვდება ხა? ხო მივახლოვდა. იმედია აუყურებთ ვიცი აი მანქანა უახლოვდება ნახეთ ესეც აინთო ეს წაიწია და ეს წარმოედგინეთ რომ არ შლაგოვანი და ასე არის აიწევა ეს რო აიწევა აი დავუშვათ ხელი რომ მივახლოვა ხა ეს ხო აიწია რაღაც რო გამოვიდა უკვე რომ ვეღარაფერს ვეღარ ხედავს ჩამოიწევა შლაგოვანი რაღაც რო დაინახოს აიწევა ვეღარაფერს ვეღარ დაინახავს ჩამოიწევა აი ეს მაგალითად მანქანა ხო უახლოვდება აინთო სინათლე ისიც აიწია მანქანამ რო უკვე გაიარა და გავიდა ამან ვეღარაფერი ვეღარ დაინახა სინათლეს ჩაქრა ასე როც დაბრუნდა თავის პოზიციაზე ეს არის ამის მუღამი ასე რომ ვთქვათ და შეგიძლიათ რაღაცები ითამაშოთ იხალისოთ ეს არის ჩემი სათვალეები, რომელიც წინა ვიდეოშიც განახეთ, წინა ვიდეოს ბოლოში იდეაში. და ხო, ამ სათვალეების გაუმჯობესება შეიძლება. აი მაგალითად, მანქანა რა უკან მიდის უკანასვლით, ხო, დავუშვათ. და რაღაცას რო ახლოვდება და ხმას რო გამოცემს. ეს არის ანუ რაღაც რო ახლოვდება გამოცემს ხმას. როგორც რაღაც მიახლოებასთან ეს დატრიალდა და ნატურა აინთო, ასე ხელი რომ მიუახლოვე. აქ ამ შემთხვევაში ეს ხმას გამოცემს. თუ კიდე უფრო მივახლოვდები, კიდე მეორე ხმას გამოცემს, კიდე უფრო მაღალ ჰერცებში. ჰერცები ბაზერისთვის არის ხო დამოკლედ ჰერცები დიდხანს იცით რაც არის. ეს იყო მოკლედ მთელი ჩემი ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა ყურებისთვის. და ხო ასეთ შეგიძლიათ თქვენ წააწყოთ რა. დაგჭირდებათ რამე სათვალე ან კუდი ან რაღაც ეგეთ რასაც ამას დაამაგრებთ 16 ლარნახევრიანი Arduino 3 ლარი 4 ლარიანი ბაზერი სადღაც 3 ლარის კაბელები ლარნახევრის კოდის ჩამწერი კაბელი ლარნახევრის ესა მომარაგებელი კაბელი და სადღაც 3 ლარიანი ბატარეა და რავი შეგიძლიათ იხალისოთ სხვასაც გავუკეთოთ თქვენ თვითონ მოსინჯოთ თუ გინდათ მე ნუ თქვენ გაკეთებულს მე დარწმუნებული კარგად გააკეთებთ იმიტომ რომ ანუ მე რაც მოსინჯე მე თვითონ ანუ დავხუჭე მართლა თვალები და წავედი კედლისკენ და ხმარო გავუგონე გავჩერდი და მე ამას ვენდობი ოღონდ ამ შემთხვევაში მე მაქვს დაყენებული დისტანცია 50 სანტიმეტრი როგორც გითხარით ამას, რადგან 3 მეტრს ადუშეულია, შეგიძლიათ 2 მეტრზე დააყენოთ და რავი, პირდაპირ უფრო ადრე გაიგებთ და აი, ნუ ეს არის ძალიან პრიმიტიული ვარიანტი, მოკლედ რაც შეიძლება რომ გამოიყენოს ხედულობა დაქვეითებულმა ადამიანმა და შეგიძლიათ საერთოდ ისეთი გააკეთოთ, რომ რაღაც გადასავარდნი რო არის.
აი დავუშვათ ხო არის კიბე სან რაღაც ხო აქ 40 სანტიმეტრი ჩასვლელი რაღაც მაგრამ 1 მეტრიანი საფეხური ხო არ იქნება რაღაც ჯოხს დაამაგროთ და ზედმეტად ბევრი თუ არის მაგ შემთხვევაშიც გამოსესხმა უკან დაამაგროთ რაღაც მოკლედ მაგის ამ სენსორის გამოყენება ბევრნაირად შეგიძლიათ კიდე არ გაგიკვირდეთ თუ თქვენ რაღაც ეგეთი პრობლემა შეგექმნით ესე ვთქვათ რომ ან კოდი არ აიტვირთ ან რაღაც ეგეთი და შეიძლება აი მოგინდეს რომ ეს აიღოთ და ისროლოთ და რაღაცა ძალიან გაბრაზებული იყოთ არა ეგ არ ჩათ ზვირიანი ნაწილებია თუ ეს ანუ თუ ზვირიანი ნაწილებია ეს ახლა ამ შემთხვევაში რაღაც სასწავლო ზვირიანი ნაწილი არ არის ხო ანუ შეიძლება ნერვები მოგეშალოთ ხოლმე იმიტომ რომ მე ხშირად მეშლება ნერვები დავუშვათ კოდი რო ვერ ავტვირთო ძალიან ნერვები მეშლება და რაღაც შეიძლება რაღაცა მოვისრულო არა მე იმას რომ ხელთავიდან ვაწყობ კაი წავედი გამოიწერეთ უეჭველი არხი და ლაიქეთ ვიდეო და გადააზიარეთ ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება რომ ბევრმა ადამიანმა ნახოს ეს ვიდეო და ბევრმა დაალაიქოს და იმედია ბევრს მოეწონება და რავი ვფიქრობ რომ კარგი კონტენტი მაქვს